Sachlisa, der Zaugunist in der Intelligenzia, Sagamoevs, Martau, der Dres Traditieb, Sagrzeleps, Zestaponis, Haret Zodneobis Museum, Znobil Sacheb, Sumas Pinsla. Haret Zodneobis Museum, Schisachat, Lokape Sagamo, Moetz, Romezet, Zestapon, Schimokwatz, Schwadas, Wagamo, Chenili, Adamian, Schekriba, Dam, Historie, Uliad, Gliden, Sruliad, Sagartolos, Dam, Degishoba, Halitz, Elimiloza, Museumist, Direktorist, Mitronis, Ziebism, Tawari, Mizani, Tanakala, Kelebis, Schisachat, Lokans, Obischek, Neda, Urtiert, Pativis, Zemis, Gaziare, Baiko. Museum, Biskair, Tianeba, Ulutsav, Schwelsa, Warel, Kalak, Statues, Tanakala, Kelebis, Dam, Degishoba, Halzels. Perpetuieri și mutare bolii os, ce mă zvir pasebo, oriată stramedit eli, atunci o jachepș. Cu indoda și gupna gans oba, sahat lo gans oba, romelit se dame tahme bitro, la gans oba, și ori zvir pasia, mi dorom bavșoba și guapruneps, da, cuen trei scoap sahat lo șehuetra inteligenția asta. Snobilizez aponili poetis Malchaz Majavarianis ganmartebit sahlisa dat amjamat muzeumi funkcionireps mecenati Gedevan Chubinidze tsxovrobda 19 saukuneshi es sahli rayonis da ara mkholod rayonis sakhalgantkmuli adamianebistvis tavsheqris adgils tsarmoadginda am sahlshi sadats ekhla muzeumi ari gantavsebuli sul arsebobda cher kide 19 saukuneshi am sahlshi tsxovrobda Snobilize staponeli mecenati Gedeon Chubinidze. Ertad-erti ojachi iqo zestaponshi, romelsats khonda royali Mühlbachi aseti firmis da am royals zestaponshi ezaghten mosiaruli royals, mozrav royals, radganats ro tu dachirdebodat saakhatlo shekhvedrebze mikhondat khome tavitaviant ojachshi an sakonsertot. Storit ჩვენი მუზეუმი, რომელიც განთავსებული ამ შესანიშნავი ოჯახის საცხოვრისში, ასეთ შენობაში, ისტორიულ შენობაში, აგრძელებს ასეთ შეხვედრებს და ჩვენ გვინდა პატივი მივაგოთ, პატივი ვცეთ, ჩავიხუტოთ, მოვეფეროთ ჩვენი ზესტაფონელები. Სადღესაც აულო საღამოზე სხვადასხვა დარგში მოღვაწე ცნობილ ადამიანებთან ერთად ფეროშენადნობი ქარხნის დირექტორიც იმყოფებოდა. ვასილ გველესიანის თქმით, მისასალმებელია, რომ მუზეუმის გაერთიანება საუკუნოვან ტრადიციებს აგრძელებს და ფეხს უწყობს. ინიციატივა, რომელიც მუზეუმების გაერთიანებამ გამოიჩინა, ძალიან მისასალმებელია. მოუყარა ზესტაფონის ინტელიგენციას თავი. ნიშანდობლივი ალბათ, რომ თავის დროზე ეს შენობა, სახლი წარმოადგენდა თურმე მაშინ შეიძლება თლად ჩამოყალიბებული ზესტაფონი ქალაქად არც იყო, მაგრამ აი წარჩინებული ფენის თავშესაყარ ადგილს და აი ესეთ ზეიმებზე იკრიბებოდნენ და ამას როგორღაც ჩვენი მუზეუმების გაერთიანება როგორც ჩანს ფეხს უწყობს. ნიშანდობლივია ის ფაქტიც, რომ ჩვენი ქარხნის თანამშრომლების ნამუშევრების გამოფენა რამდენიმე დღეა მიმდინარეობს და კედლები ფაქტიურად სამუზეუმო გამოფენისა არის ჩვენი თანამშრომლების ნამუშევრებით მორთული. კაფე საღამოს უშანგი ჩხეიძის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის მსახიობი ბადრით აბატაძე უძღვებოდა, რომლისთვისაც მსგავსი ტიპის ღონისძიებები ადამიანებში ურთიერთობის განმტკიცების და გაცნობით ხასიათს ატარებს, რაც თანამედროვე ცხოვრებისთვის აუცილებელი ფაქტორია. Ჩვენ მეგობრები ვართ, არც ჭირდება ხოლმე დაპატიჟება და დაძახილი, სადაც არის რამე კარგი ღონისძიება, ყოველთვის მათ გვერდზე ვარ, ისინი ჩვენს გვერდზე არიან და მინდა დღეს არის ძალიან ინტელიგენცია, ის აქ ისეთი კარგი პატარა დარბაზია, თქვენ შეამჩნიეთ, რომ აქ ძალიან ბევრი ხალხი, არ მსურველი ძალიან ბევრი იყო, მაგრამ ვინც მოვიდა და ვინც შეიკრიბა, მე მინდა რაღაც ერთი ლამაზი საღამო უბრალოდ ვაჩუქოთ და წინა საახალწლო დღეებია და განწყობა შეუქმნათ და ვიყოთ ბედნიერები და გახარებულები.